ბავშვებო, დღეს მე ვიღებ Minecraft-ის პირველ ეპიზოდს. შევიდეს Minecraft-ში. ხო, მართლა ეს მოვიზენი, ახალ გადმოწერილი მაქვს, ჩემს სახეს გაჩვენებთ. აი ეს. ერთი ახლა ჯანდაბას. კარგი, მოდი ახლა გამოვთქვით, რომ მახინჯი ვარ და არ მინდა გიჩვენება. ამიტომ ჩავთოთ ეს მაპი დავშალოთ, რომ თამაშობდი და მოვკადი 1000 ჯერ. მოდი მე კრეატივის არ გადავიღებ. Sunflower flat ეს ვინ შექმნა ეს? ეს მე მგონი ვერ არის. კარგი, მოდი შევქნათ ჩვენი სამყარო, ბევრს რო არ ველაპარაკოთ. დაველოდოთ. ხო, იქნება survival-ი. ამას დავარქვათ. აი ეს დავარქვათ. არ შეგვეშველოს მერე ჩემ ძმაც თამაშობს. ბონუს ჩეთერობა, ამიტომ არ გვინდა starting mode იყოს. ანუ ეს ოპერატორი იყოს, ოპერატორი ესე გქონდით უქვთ. და შევქნათ ჩვენი სამყარო. იქნება. დაველოდოთ. ხო, მე ალექსის სკინი მაქვს. რამე. არ ვიცი რა ვერსია არის ეს, არ წამიკითხი. თავიდან რო ქაჩავდი არ წამიკითხია და ბოდიშით. მოდი ანუ დავსპაუნდეთ, დაველოდოთ. ტექნიკური პაუზები იქნება, მოკლედ. გამოჩინა ესეც ქვეყანაზე, მერე შევქმნი. კარგი, ახლა შევქმნით. ესეც ასე. ხო, ეს არის მართლა Minecraft P. ანუ P იგივე Pocket Edition. Pocket Edition. და თუ გინდა რომ გაგრძელდეს, მაშინ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი ახი. ხო და ვინც TikTok-ში მეიცნობს, მაშინ დამაფოლოვეთ TikTok-ში, TikTok-ში. TikTok-ში რეაქციას ეს მოტეხოთ. ერთი ხე იყო, ახლა ეს სპაუნდი? ახლა თუ არა. ვაიმე, სად გადავრჩი? არა. ხო, აქ აღარ ჭედავს. მეორედაც ჭედავდა ძალიან. ძალიან ჭედავდა, იქ ძალიან ჭედავდა. თორე ისე ბლაყვი არ ვარ, რომ მოვკიდეთ ჩემთვის. უი, დედამი ძახის ერთი წუთი მოვალ. აი მეგობრებო, დაგიბრუნდი, დედამ დამიძახა და სად არისო და მერე მეც უპასუხე რა, რომ ოთახში ვარ თქო. ხო, ცალკე ოთახში ვარ მე რა. არ შეგეწუხოთ ხმაურმე. ახლა ცოტა ისმის ხმა, მაგრამ რა უშავს. Crafting table გავაკეთოთ. მოდი, აქეთი კუნძული გადავიდეთ. ანუ წერაქმის გავაკეთეთ. მოკლედ. მე წერაქმს ვაკეთებ, ეგრევე იმას არ ვაკეთებ. ცულს. ჯერ წერაქვი და მერე გადავდივარ ეგრევე აი ამ ცულზე, ქვის ცულზე. რაც მინდა ხის ცულია, ახლა მე ტყუია უნდა გავაკეთო. ტყუია უნდა გავაკეთო და რამე შევქმნა, რო? არა. მოკლედ დაგიბრუნდებით ერთი წუთი. უი, ხო, მოკლედ დაგიბრუნდით. სადღაც იყავ გასული, ამიტომ მომიწერა აქ ჩასულიყავი. რა მაგარი ლექსი გამოვიდა. ვისაც მოგიწერათ ეს ლექსი, კომენტარებში დამიწერეთ. ისე რომ წინ წყალი მერის, ამიტომ სენდით აღარ. სად ის არის ბრაულერის სახელი? ეს თევზი კაკი. ეს თევზი კაკ. აა, ჩემ და გინახლა წავიდა. ვაიმე. ჭედავს. ჭედავ დაუბრძოლე. აა, გავაკეთოთ ესეთი რამე. აა, მეტი ქვა მინდა რომ ეს მოვტეხავ. ახლა რა შუაში იყო, მეტი ქვა მინდა რომ გავაკეთო ხმალი, ცული და ასე უფრო ადვილად მოვტეხავ. და მართლა Minecraft-ი, ჩემი საყვარელი თამაში Minecraft-ია და თამაშობ ხშირად, მაგრამ ეს რაღაცა მობიზენი რომ ახლა გადმოვქაჩე. ამიტომ მონეტიზაცია ახლა. ხო შეგპირდით პირველ ვიდეოში რა. ვინაც ნახეთ, ხო შეგპირდით რომ გადავიღებდი Minecraft-ს. ვინაც ამ წამი შეგროდიშით. კინა, უიმე, ოცე მივდიოდი, ვთხრიდი და კინა შეხდა. უიმე, კიდევ კაი ეს გავაკეთე ეს. ისა. რა მაქვს? ვეჭველი იქნებოდა და წავედი უკან. კიდევ კაი წავედი თორე მოდი კრეატივზე გადავიყვანო და შემდეგ survival-ზე რომ დაღამდება. ლოგინი არ გვექნება. მოკლავენ ზომბები. ხო, მოკლედ, აღარ უნდა ბევრი ლახლა. მოდი გადავიყვანოს აგრევე კრეატივზე. მოდა ბუ შენ თავს. იმედია რომ ხას არ მივიღებ, მე თორე მოვიდოდა და მომკლავდა. ესეც ასე ახლა გავათენოთ, მუნზე დავაყენოთ. არა. Time. ნე. Time set day. გადავიყვანოთ survival-ზე. ხო, თოვნა მექნება არ გადახვიდეთ ჩემ მეორე არხზე, ნანიკა ქვია, ქართულად ნაკრიფობთ. ჩემ მეორე არხზე გადადით, ისიც გამოიწერეთ თუ ჩემი ვიდეოები მოგწონთ, ესე ჩემი არხით გამოწერილი. ძალიან დიდი თხოვნა მექნება და თუ არ მოგეწონათ ეს ვიდეო, არ დალაიქოთ, რა მოხდება? არ მეწყენება არც მე. თუ გინდათ რომ გასწავლოთ იუთუბერი როგორ უნდა გახდათ, მაშინ დალაიქეთ ეს ვიდეო. ანუ როგორ უნდა გადაიღოთ ვიდეოები, როგორ უნდა გაადოთ, ჩემს ზავით, თუ გინდათ რომ გასწავლოთ, ან როგორ გავხდი მე იუთუბერი, თან ტელეფონით ვიღებ კამერა, არც გჭირდებათ. ხო. კომპიუტერი რო გაქვს და ტელეფონი რო გაქვს. პირდაპირ კამერა. ტელეფონი რო არ გაქვს და კომპიუტერში რო რო იღებ და კომპიუტერში და აი მაგ. მოვტეხოთ რა მაქვს ვინმე მე და კაი ბილა. მოდი ეს ცოტა დავიტოვე, ეს დავიტოვებთ. გავიტოვოთ ჩვენთვის. ფეჩის გაკეთება მოგვიწევს. მოდი მოკლედ. და მივდიოდი მაღალოსკენ. მე გჭირდებოდა ვთქვა. მაგრამ ხმალი უმაგრეს. იმედი კრეპერი არ ჩვენს არ მომადგებ. თუ გავკითხები. მე აქ მეგონა კიდევ ერთი მაღარო ვარ, კინო მომდე ვიბინდე. ამ კუნძულს, აი ამ კუნძულს დავარქვათ ბოქბოქი. ძალიან მომწონს ბოქბოქის სახელი და ბოდიშით რომ ვამბობ. აიმე, გამჭედვა მას. ხო გამოვხ. მოდით გავაკეთოთ. ანუ ერთი რაღაცა არის. აი ასე ის. აი ეს გამოიწება ჩვენ დაველოდოთ. ვინც არ იცით რა იწება, ქუალი იწება, ჩარქოალ ქვია, ანუ ხისგან გამოწვარი მას. აი ესეა. ქუალი უფრო მაღაროში რომელი ქუალით მოიპოვება, იმას სხვანაირია. ვაიმე მთა დავინახე, ნახეთ, შეხედეთ და გემს გავაკეთებ, ნავს გავაკეთებ და წავიდეთ იქ. თორე იქ ძალიან ბევრი ცხვარი. რო წავალთ, გავნითარდებით იმ ცხრებით, ბევრი საჭმელი გვექნება. ხო, ვისაც გეკოვით ამას რატო ვაკეთებ? აი ესე კეთდება და ის ჩაბი უნდა გააკეთოთ. მართლა ჩემ ტელეფონში მაქვს 1.16 ვერსია, მაგრამ თუ გინდათ რომ 1.16 ვერსია გადავიღო, მაშინ უნდა დალაიქოთ ეს ვიდეო. ხო, ვიცი რა შეგჭამეთ რომ დალაიქეთ თქო. აი ესე. ხელი მექანება. ნახე რა ვნახე. ოპა, აქ წავიდეთ. მივიდეს. წაი ესე რომ ამოვიჩენ. დაველოდოთ. და ჩემი ვიდეოები გვიანი ტვირთება, ამიტომ არ გაგიკვირდეთ. აი მაგალითად დღეს არის 6 ოქტომბერი და ახლა გაგიკვირდება. მოდი აქ გავაკეთოთ. ჩემი საყვარელი იუთუბერი დაჩი პლეიზია, მაგან შემოყვარა მაინკრაფტი, იმიტომ არის თუ მაინკრაფტი თუ არ მეყვარებოდა, სხვა იქნებოდა. მაგალითად ბრაულ სტარსი რომ მოეყვარებოდა, კორკოტა იქნებოდა ჩემი საყვარელი იუთუბერი. მაგალითად ის რომ მეყვარებოდა. PUBG. ჩემი საყვარელი იუთუბერი ნიკა TMJ იქნებოდა, იმიტომ უყვარს რა ნიკა TMJ-ს PUBG. დამალობანა რომ მეყვარებოდა. ნიკა TMJ-ს ის ვიქნებოდი. პარი. დაჩი პლეიზი მიყვარს რა ვქნა. იმედია როდესმე გამოიწერთ დაჩი პლეიზი ჩემ არხს. და როდესმე ნახავს ამ ვიდეოს, რომ მე მისი ფონი ვარ, გამოიწეროს ჩემი არხი. ძალიან მინდა, ისე მინდა. შეიძლება ჩემი მეორე არხი გამოიწეროს შოთა ვლოგერმა და ბაგები. ამას ყურადღებას უნდა მიაქცევთ ბაგებს. ეს რო გადმოწერე, გაშტერდა ტელეფონი. ეს ჩემი ტელეფონი არ არის, ბებოს ტელეფონში თამაშობ. რა ტელეფონი აქვს თქვენ არ იცით. General Mobile აქვს. TikTok-ში რო ვიღაცა გიღებდა. ესეთი ის აქვს ტელეფონი, სუსტია. ხო მართლა ვნახოთ რამდენი პროცენტია ვაიმე. დაჯდა თითქმის. კარგი, მოდი მე აქ დაგემშვიდობებით. დაჯდა ტელეფონი და ბებო მომკლავს მერე. აქ გამოვაშენოთ. კარგად.